მოგესალმებით, მე თემოინა საერთოდ ვარ ეთერში სამხრეთის კავკასიის ფოლკლორული გადაცემის ის აქცენტი ჯანდაცვის სამინისტროს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი გასული დღეების განმავლობაში აქტიურად საუბრობს ქვეყანაში ვაქცინაციის ტემპის დაბალმაჩვენებელზე. დღემდე ჩვენი გადაცემა შეეხება სამხრეთ ჯავახეთში არსებულ ეპიდემიოლოგიურ და ვაქცინაციის ტემპებს და გადაცემაში გვეთვება სამხრეთ ჯავახეთის მხარის აპარატის უფროსი გიორგი მიქელაძე. მადლობა გიორგი ჩართვისთვის, გამარჯობა პირველ რიგში. მოგესალმებით თემო, მივესალმებით თქვენს მსმენელს, თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისათვის. მადლობა. გიორგი, უკვე რამდენიმე დღეა ინფიცირების მაჩვენებელი ქვეყანაში 3000-ზე მეტი არის. როგორია ინფიცირების მაჩვენებელი საინტერესო სამხრეთ ჯავახეთის რეგიონში და სად ფიქსირდება ყველაზე მეტი ასე თქვა დაავადება ჩვენს რეგიონში? დიახ, სამწუხაროდ გარკვეული კლების შემდეგ ისევ მატების ტენდენცია გვაქვს, როგორც მთლიანად ქვეყანაში, ასევე ჩვენს რეგიონშიც. ყოველდღიურად თითქმის 100-მდე გვიფიქსირდება უკვე ბოლო რამოდენიმე დღის განმავლობაში, რაც ჩვენი რეგიონისთვის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. მართალია, პიკურ მდგომარეობაში უფრო მეტი ჰქონდა, მაგრამ პროცენტულადაც იმ გატესტილი მოსახლეობის რაოდენობიდან სადღაც 10% შეადგენს ეს მაჩვენებელი და საკმაოდ მაღალია. რაც შეეხება მუნიციპალიტეტებს, ალბათ შეიძლება ითქვას ძირითადად ახალციხისა და ბორჯომის მუნიციპალიტეტებში უფრო მეტი ფიქსირდება, მაგრამ არც ერთ სხვა მუნიციპალიტეტს არ აქვს გამაიმედებელი ასე ვთქვათ სიტუაცია. შეიძლება ითქვას, რომ უბრალოდ სხვა მუნიციპალიტეტებში გარკვეულწილად შეიძლება ნაკლები ტესტირება ტარდება და შესაბამისად დაბალი მაჩვენებელი. ამიტომ მაქსიმალურად უნდა მოუწოდოთ ჩვენ რეგიონის მოსახლეობას, რომ გაუფრთხილდნენ და ის რეგულაციები დაიცვან, რაც დაწესებულია ქვეყანაში. აი, სწორედ რეგულაციებზე მინდა გკითხოთ. ორი სიტყვით, საუბარია, რომ ვაქცინაციის ტემპი თუ არ აჩქარდა და ასე ვთქვათ, არ შემცირდა ეს ინფიცირების მაჩვენებელი, ნოემბერ-დეკემბერში მოსალოდნელია საკმაოდ მძიმე შედეგები ასეთი შეფასება გაკეთდა გასული დღეების განმავლობაში. როგორ ფიქრობთ, არსებობს თუ არა იმისი წინაპირობა, რომ უახლოეს მომავალში ველოდოთ რაიმე დამატებით კოვიდ რეგულაციებს და თუ კი მაშინ რა შეიძლება თქვა ასეთი იყოს მოსალოდნელი თუ არის არ მომსგავსი? დიახ, როგორც მთელ მსოფლიოში, საქართველოშიც ანალოგიური სიტუაციაა და ყველამ კარგად ვიცით, რომ პანდემიის ერთ-ერთი შემაჩერებელი არის რეგულაციების დაცვა. ეს არის ამასთანავე ერთ-ერთი პირველი საშუალება, ეს არის ვაქცინაცია, შემდეგ პირბადის დარება, სოციალური დისტანცია, სოციალური ღონისძიებებისაგან და შეკრებებისაგან თავის შეკავება და ასე შემდეგ. რაც სამწუხაროდ არ ვიცი რატომ ალბათ ერთ-ერთი მიზეზს წარმოადგენს ის ფაქტი, რომ რაღაცა ვიიმედებს თავს, როცა იკლებს და მერე ვეშვებით და რეგულაციებს იმდენად აღებას ვუყურებ და მერე ხელახლა იწყება ეს მატების ტენდენცია. ამიტომაც გარკვეულწილად რაღაცა პერიოდით მაინც უნდა შევძლოთ თავის შეკავება ამ აქტივობებისაგან და მაქსიმალურად ჩავერთოთ ვაქცინაციის პროცესში. ჩვენს რეგიონში სამწუხაროდ ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელია ვაქცინაციის მიმართულებით და მეტი აქტივობა უნდა ჩვენ რეგიონის მაცხოვრებას, მეტი პასუხისგებლობა უნდა გამოვიჩინოთ, საზოგადოებრივი პასუხისგებლობა, რათა ჩვენი თავიც და ჩვენს გვერდში მყოფი ადამიანებიც გავიცოთ. გიორგი, ბუნებრივია ინფიცირების მაჩვენებლის მატება შესაძლოა ასე თქვა დაკავშირებული იყოს ავტომატურად შემდეგ საწოლების მობილიზების საკითხთან, რომელიც გასული პერიოდის განმავლობაში საკმაოდ ასე თქვა აქტუალური საკითხია. როგორია დღეს ჩვენს რეგიონში ასე თქვა საწოლების მობილიზების საკითხი და კოვიდ სასტუმროების მობილიზების საკითხი? თუ აქვს იმის რესურსი, რომ ასე თქვა გაზრილი ინფიცირების ფონზე გაუმკლავდეთ ეპიდვითარებას? დღეის მდგომარეობით რეგიონში არსებული 6 სამედიცინო დაწესებულებაში მობილიზებულია 255 საწოლფონდი, რაც ამ დროისათვის დაკავებულია 255-დან 153. ამ ეტაპზე არ საჭიროებს დამატებას. მინდა აღნიშნო, რომ გასული ტალღის პიკურ მომენტში, როდესაც ყველაზე მეტი დაავადება ფიქსირდებოდა რეგიონში,
უკლავდებოდით ამ საწოლ ფონდით რამოდენიმე დღე იყო რომელიც ცოტა კრიზისული იყო და მოგვიწია გადამისამართება სხვა რეგიონების ან დედაქალაქის კლინიკებში, მაგრამ ძირითადად შეიძლება ითქვას, რომ ამ რესურსით გამოკლავდით, მაგრამ თავარია არ მოიმატოს ინფიცირების ასე ვთქვათ რიცხვი, მაგრამ თუ გადავწდით იმ პიკურ სიტუაციას, როგორც წინაჯერზე გქონდა, შესაბამისად ალბათ დადგება ჩვენთანაც რაღაც კრიზისული მომენტები. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ჩვენს რეგიონში არის სამედიცინო პერსონალის ნაკლებობა სამწუხაროდ და ესეც ასე ვთქვათ არ არის ამოცურვადი რესურსია და რაც უფრო მეტი ფიქსირდება ინფიცირება, შესაბამისად პროცენტულადაც იმატებს მეტ პერსონალშიც ინფიცირება და უფრო კრიზისული არის მეტ პერსონალის პრობლემა, უფრო კრიზისულად გება, ვიდრე თუნდაც საწოლ ფონდის გამოძებნის, იმიტომ რომ ახლა არის რესურსები შესაძლებელია გამოიძებნოს, მაგრამ პაციენტს მოვლა და მკურნალობა უნდა და ამისათვის უფრო ფიზიკური საკადრო რესურსი გჭირდება, ვიდრე საწოლ ფონდი შეიძლება იყოს. ინფიცირების მაჩვენებლის კლებაზე საუბრისას ბუნებრივია, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის ვაქცინაციის ტემპები, რომელიც საგრძნობლად არის შემცირებული, თქვენც აღნიშნეთ საუბრისას. რამდენი პირი არის დღემდე ვაქცინირებული ჩვენს რეგიონში და როგორია ზოგადად მიმდინარეობს ვაქცინაცია დღესდღეობით? გასული პერიოდში, აი ზაფხულში, საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობდა ვაქცინაცია, მაგრამ ბოლო პერიოდში შემცირდა სახე. რა არის ამის მიზეზი? როგორია მდგომარეობა რეგიონში? დიახ, როგორც უკვე აღვნიშნე, სამწუხარო ჩვენს რეგიონში ერთ-ერთი დაბალი მაჩვენებელია, ამას ალბათ ის ვაქცინაციის დაწყების პროცესში დაფიქსირებული უბედური შემთხვევა მათ განაპირობა აღნიშნული საკითხი და შემდეგომ უკვე რაღაცა ტალღისებრი გაგრძელდა ეს სკეპტიკური დამოკიდებულება, მაგრამ ზაფხულში კი გამოსწორდა ნამდვილად დღეში ავედით 810-მდე, მაგრამ ეს ბოლო თვეს, ანუ ოქტომბრის თვეში საგრძნობლად იკლო, მაგრამ ეს კლება არ აღინიშნება მხოლოდ ჩვენს რეგიონში, მთლიანად საქართველოს მასშტაბით არის საგრძნობლად ეს ვაქცინაციის ტემპის კლება. ჩვენთან დღის მდგომარეობით მთლიანად რეგიონის მასშტაბით ჩატარებულია 34,500-მდე აცრა, რაც საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია ჩვენი რეგიონის ზრდასრული მოსახლეობის, დაახლოებით 20%-მდეც არ არის აცრილი ორჯერადად და ამას თქვენს კარგად იცით, აღნიშნავენ სპეციალისტები, რომ მინიმუმ 60%-ის ვაქცინირება უნდა მოხდეს, რომ კოლექტიური იმუნიტეტის გამომუშავება შეძლოს ასე ვთქვათ მოსახლეობაში. აქედან გამომდინარე გასააქტიურებელია ოქტომბრის თვეში საერთოდ დაეცა ეს ტემპი, 800-დან ჩამოვიდა 150-მდე, დღეში საშუალო ბოლო ორი კვირის განმავლობაში 150-მდე ირიცხება და ეს ნამდვილად გასაზრდელია ეს ციფრი და მინდა მოუწოდო ჩვენს მოსახლეობას, ჩვენ რეგიონის მოსახლეობას, რომ იმ სკეპტიკურ დამოკიდებულებას, იმ უაყვება იმ ასე ვთქვათ მითებს და მეტი აქტიურობა გამოიჩინოთ ვაქცინაციის პროცესში. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერანაირად ვერ გამოვალთ ამ პანდემიური სიტუაციიდან და სამწუხაროდ ალბათ თუ კიდევ კრიტიკულ ციფრებამდე ყოველდღიური ინფიცირების მაჩვენებელი საჭირო გახდება ისევ რეგულაციების შემოღება. გიორგი, მამერამ გამყრელებს განცხადებით, ორშაბათიდან მობილური ჯგუფები უფრო აქტიურად დაიწყებენ აცრების წარმოებას და სწორედ ასე თქვა, როგორც სტატისტიკებმა აჩვენა, სოფლის მოსახლეობა უფრო ნაკლებად აქტიურია ვაქცინაციაში ჩართვის მაჩვენებლით. როგორ ფიქრობთ, ან რა დამატებითი ღონისძიებები იგეგმება? მათ ასევე აღნიშნეს, გამყრელების განცხადება იყო ასეთი, რომ იგეგმება ასე ვთქვათ წამახალისებელი ღონისძიებები სოფლო ცხოვრებლებისთვის სასოფლო სამეურნეო სამუშაოებთან დაკავშირებით, რაღაცა ინიციატივაზე იყო საუბარი. თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია ამ საკითხზე და როგორ ფიქრობთ, ან როგორ უნდა მოხდეს სოფლის მოსახლეობის უფრო მეტად გააქტიურება, რომ გაიგეთ მათ ვაქცინა და ასე ვთქვათ შეუწყონ ამ იმუნიტეტის გამომუშავებას ხელი მასობრივად?
Diğer bir etapta mobilur grupları saklamada aktif olan çayırtmen saklamada efektör iyi İkinci gamdiye robot super yapmışsınız. Regionşi vinaydan med personeli simsiyle bakıştın. Mobitriya tavdatçı saminstrosa tuş tronit mimar tuada mat kamupes orient sadece grupi romantat çatarı su vaksinasya halcili sadece genç municipal tacı. Magram vinaydan o kadar iklo atsizm survel tarit. Ma şe sabamisat mobil uruç grupi biz kasulis efekturobats agar არის მოგვიდა ჯგუფების გასვლა ეფექტური და ამიტომ ამ ეტაპისათვის ცოტა შეჩერებულია, მაგრამ არის მზაობა ნებისმიერ დასახლებულ პუნქტში, თუ კი იქნება მოთხოვნილება მობილური ჯგუფისა და ვაქცინაციის, ასე რომ ვთქვათ, არის იმის მზაობა, რომ ნებისმიერ დასახლებულ პუნქტში მივავლენოთ და მოხდეს ადგილზე ვაქცინაცია. რაც შეეხება ინიციატივებს, ახლა იგეგმება დაგეგმილია ახალი ეგრეთ წოდებული მარათონი, რომლის ფარგლებშიც რეგიონში შემავალი 6 მუნიციპალიტეტში შერჩეულია თითო დასახლებული პუნქტი, სადაც ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, ჩვენი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და ესე ცნობადი სახეები აქტიურად გაუწევენ პროპაგანდას ვაქცინაციას, რაღაცა გარკვეული დროის განმავლობაში და ადგილზევე მოხდება აცრა მოსახლეობის. Mikrobt რომ უნდა გამოიღოს ამ შედეგი და თუ იქნება ეს წარმატებული ამ პირველ რიგში არის დიდი დასახლებული ქვეყნების შერჩეული სოფლები და დაბები და შემდეგ სამეთაზე მეტი მოსახლეობის შედეგი გამოიღო მოხდება. ზოგადად არის მიდგომა ეგეთი, მაგრამ ვინაიდან ხა ჩვენთან არც ისე ბევრი სოფელი ან დასახლებული პუნქტი 3000 მოსახლეზევით შეიძლება მაქსიმალურად დიდი დასახლებული პუნქტები, ანუ აი არის ეს დოგმა, რომ მაინც და მაინც უნდა იყოს 3000 მოსახლეზე. ეს თუ ეს მიდგომა თუ იყოს წარმატებული, მე შემდგომში ერთი დასახლებიდან ასე ვთქვათ, იგივე პრინციპით გადავალთ მეორეზე და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ მეტი ინფორმაცია მივიდანოთ მოსახლეობასთან ვაქცინასთან დაკავშირებით და ეს სკეპტიციზმი გაუფანტოთ. Რაც შეეხება პროგრამებს და ინიციატივებს მოსახლეობის წახალისებისათვის, არის რამოდენიმე ინიციატივა, რომელიც დამუშავების პროცესშია, როგორც სოფლად მცხოვრები მოსახლეობისათვის, ასევე შეიძლება იყოს კონკრეტული დასახლებული პუნქტის პუნქტთან მიმართებაში და შეიძლება იყოს ასევე მუნიციპალიტეტთან მიმართებაში მთლიანობაში. ამიტომ ეს ყველაფერი არის შემუშავების პროცესში და მე დეტალიზებას ვერ შევძლებ, სანამ უფრო მეტი დეტალები ჩვენს არ გვეცოდნენ. Георгий, როგორც ცეცით, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის, ასე ვთქვათ, თანამშრომლები აქტიურად დადიან სოფლებში, ახლა მიმდინარეობს მათი ვიზიტები. Თუ ველოდებით უახლოეს მომავალში მათ ჩვენთან სამცხე-ჯავახეთში და თუ ვიცით, თქვათ კონკრეტულად რომელ ტერიტორიებს და რომელ სოფლებს სოფლებში განახორციელებენ ვიზიტებს? Დიახ, ეს დაავადებათა კონტროლის ცენტრალური თანამშრომლების ვიზიტები ზუსტად იმ დასახლებულ პუნქტებში იგეგმება, რომელ პროგრამაზეც ახლა წაღანებ საუბრობდი მარათონთან დაკავშირებით და ეს იქნება შერჩეული 6 დიდი დასახლებული პუნქტი. Მა ახლა ამ ეტაპისათვის კეთდება გრაფიკი ქვეყნის მასშტაბით მთლიანობაში და დღის მდგომარეობით ზუსტი თარიღები ნამდვილად არ ვიცი, რომელ მუნიციპალიტეტში როდის ჩამოვლენ, მაგრამ მომდევნო კვირას უკვე გვეცოდინება დაზუსტებით, რომელ დასახლებაში რომელ დღეს იქნება ჩამოძანდება აღნიშნული ჯგუფი და დაიწყებს მუშაობა. Მადლობა, ჩვენი გადაცემა დასასრულს მოახლოვდა, საუბრობდით ვაქცინაციის ტემპებზე და ეპიდვითარებაზე სამცხე-ჯავახეთში. Და ჩვენ გვერდობოდა სამცხე-ჯავახეთის მხარის აპარატის უფროსი გიორგი მიქელაძე. მადლობა გიორგი კიდევ ერთხელ ჩართვისთვის და რომელიც საინტერესო ინფორმაციისთვის, რომელიც ფიქრობ ჩვენს მაყურებელს დააინტერესებს. Და ასევე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ შემოგიერთებით მომდევნო კვირას ახალი თემით ნახვას.